დღეს თქვენ ამ ვიდეოში ნახავთ $1,300,000 შეფასებულ კერძო სახლს ქოშიგორაზე, რომლის კვადრატულობაც არის 425 საცხოვრებელი ფართი, ამას დამატებით 255 კვადრატი ტერასების და აივნების კვადრატულობა, 1000 კვადრატ მიწის ნაკვეთზეა ეს ყველაფერი განთავსებული და აშენებული და ამ 1000 კვადრატიდან 540 კვადრატზე დატოვებულია ეს გამწვანებული მოლი, რომელიც ელექტრონული სარწყავის სისტემით ირწყვება და გამწვანებაც მაგიტომაც არის შენარჩუნებული. რაც შეეხება თვითონ ვიზუალს, M სტუდიოს მიერ არის შესრულებული, კონკრეტულად არქიტექტორი არის რობი გეთიაშვილი, რომელმაც შეძლო და ერთ-ერთი გამორჩეული სახლი შექმნა მთელ ქოშიგორაზე. ვფიქრობ, რომ ქოშიგორა მეტნაკლებად დაფასებული ადგილია, თუმცა განსხვავებით დიღმის ტერიტორიისგან ფასები კვადრატულის მერყეობს $150-დან $200 ფარგლებში. ზოგი $250-ათაც ყიდის, რა თქმა უნდა, თუმცა ვფიქრობ, რომ ყველაზე გამორჩეული ამ ადგილისთვის და დამახასიათებელი არის სიმშვიდე, სიწყნარე, ეკოლოგიური სისუფთავე. რა თქმა უნდა, ცოტა ზედა მხარეს ვართ თბილისთან შედარებით და ესეც ამ ყველაფერს განაპირობებს. ძალიან მაგარი ხედებია მთის მხარეს და ქალაქის ხედით. აი ამ ნაწილზე მოთავსებული აქვს სტადიონი და ყოფს ახალი მესაკუთრე აი ამ ზონებს, მაგალითად აი ამ ზონას, რომელიც ამ წუთას უფუნქციოა, თუმცა ვფიქრობ, რომ რაღაც დამკვირვებლის ფუნქციას შეასრულებს აქ ბავშვებთან ან მეგობრებთან თამაშთან მიმართებაში. აი ამ ნაწილს რაც შეეხება, ერთ-ერთი ყველაზე კარგი გადაწყვეტა ვფიქრობ, კუთხის ვიტრაჟის გაკეთება საძინებლიდან, რომ გადაიშალოს საოცარი ხედი და ამ ყველაფერს საკმაოდ რთული ტექნიკური შესრულება ჭირდება, რომელიც ვფიქრობ, საკმაოდ კარგად შეასრულეს თვითონ შემსრულებლებმა. საინტერესო ნაწილი არის კიდე ეს პატარ-პატარა გამწვანებები, ხეები, რომლებიც ეხლახანს არის დარგული, რასაც ჩვენ ვატყობთ. ეს ყველაფერი უფრო კარგი იქნებოდა, როდესაც მიწის ნაკვეთს ადამიანი ყიდულობს. საწყის ეტაპზევე ჩარგოს ხეები, რომ მე როცა დაიწყებს მშენებლობას, თუ რა თქმა უნდა იმ წუთასვე არ იწყებს, რაღაცა კუთხით დახვდეთ უფრო დიდი და უფრო გამოყოფილი სამეზობლოსგან თავიანთი მიწის ნაკვეთი. ამ ზონას ეს არის ცენტრალური შემოსასვლელი, ესეთი მაღაზი მინიმალისტური კარით, რომელიც ხშირად გვაქვს ხოლმე ჩვენ გადაცემებში და საკმაოდ ლამაზია, გამორჩეულია, არ არის თქვა ძალიან პომპეზური. თავის ფუნქციას ასრულებს, აქვე გვაქვს ესეთი პატარა შემოსასვლელი, უცნაური ფორმის. მე დავაკო ფიქრობდით და ვერ მივხვდით ამის დანიშნულებას, თუ რა თქმა უნდა დეკორ ფუნქციას ასრულებს და ვიზუალს ოკეი, თუმცა შეიძლება რამე სხვა ისეთი დანიშნულება აქვს, რომელსაც ჩვენ ვერ ხვდებით. აი ეს ნაწილი არის უკვე პარკინგის ზონა, დაახლოებით 8 მანქანაზეა გათვლილი. ქვედა მხარეს ცალკე შესასვლელი აქვს, თუ მანქანა ჩახვედი ვთქვათ და გადახვედი შეგიძლია უკვე გვერდიდან შეხვიდეს სახლში, მაგრამ ძირითადი ეფექტი სახლის, როგორც კი შემოდიხარ, არის აი ეს ზონა, სადაც თავს იყრის რამოდენიმე ვიზუალი. პირველი ეს არის ეს გამორჩეული ზეთისხილის ხე ბონსაის ეფექტით. მეორე ეს არის არკა უდიდესი ვიტრაჟებლის, რომლის შესრულებას რა თქმა უნდა რთული იქნებოდა და არგომ ეს ყველაფერი შეძლო. პატარ-პატარა ფანჯრები, რომელიც ცივ კედელს ლამაზად გამოყოფს და ცენტრალური შესასვლელი კარი, რომელიც ასევე ძალიან ლამაზია, გარდა იმისა, რომ ფუნქციურადაც ძალიან კარგია, პირდაპირ მიგანიშნებს, რომ აქედან შეგიძლია შეხვიდეს შიგნით. პირველ ეფექტს რაც ახდენს, ეს არის სითეთრე, ეს არის გამოკვეთილი სავახშმო სივრცე 16 კვადრატზე გაშლილი, იქვე სამზარეულო გვიყურებს და ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სამზარეულოა და სანამ სამზარეულოს განხილვაზე გადავიდოდეთ, მინდა აგიხსნათ პირველი სართულის კონფიგურაცია. 65 კვადრატია მისაღები ზონა კიბის უჯრედთან ერთად. აქვე გვაქვს 3 კვადრატი განკუთვნილი სტუმრებისთვის სველი წერტილი. ქვემოთ გვაქვს მიწისქვეშ 175 კვადრატი -1 სივრცეზე, სადაც განკუთვნილი სამომავლოდ იქნება გასართობის სივრცე. სატრენაჟერო დარბაზი, კინოთეატრი, გადავინაცვლოთ ახლა ჩვენ და ვნახოთ სამზარეულო, მაგრამ სანამ სამზარეულოში გადავინაცვლოთ, მინდა გამოვყო ბელუქსის მაგი და თავის კამებთან ერთად ერთ-ერთი გამორჩეული ზონა და ძალიან მაგარი ზონა ოჯახის წევრების შეკრებისთვის, მით უმეტეს, როდესაც დიდი სახლი გაქვს, აუცილებლად უნდა კონდეს ესეთი სივრცე. რაც შეეხება აი ამ გამყოფ ვიტრაჟს, ეს არის ჩვენი მეგობარი კომპანია Love Design თბილისის შემოქმედება, ლინკი აღწერაში იქნება და შეგიძლიათ გადაინაცვლოთ და ნახოთ თუ როგორი რაღაცეები შეკვეთა შეგიძლიათ. რაც შეეხება სამზარეულოს, ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სამზარეულო. იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ ლამაზი ფერებია გამოყენებული არის ბუნებრივი მარმარილო, კუნძულზე გამოყენებულია ბუნებრივი მარმარილო ზედაპირზე,
ასევე კედელზე გადასვლა არის ფანტასტიკური, თვითონ ფერით საკმაოდ მიმზიდველია. გარდა იმისა, რომ ძალიან ლამაზია, სიმშვიდის შეგრძნებას გვაძლევს, 20 კვადრატია კი ვახსენეთ, ვიტრაჟებით არის გარშემორტყმული, გარდა იმისა, რომ ადამიანმა შეძლო მოიფიქრა და დააპროექტა, რომ აქედანაც შეიძლება გახვიდე თქვათ იმ ზონაში, რომელი ზონიდანაც დავიწყეთ ჩვენ განხილვა. აქვე გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე კარგი გადაწყვეტილება, რასაც ჩვენ რამოდენიმეჯერ წავაწყდით, ეს არის სამზარეულოში ვიტრაჟის ხონა. პირველი, განიავებისთვისაც საკმაოდ კარგი საშუალება, მეორე, შეგიძლია სიმწვანით მიიღო სიამოვნება და შენ ოჯახის წევრებს, თუნდაც პატარა ბავშვებს მიაქციო ყურადღება. ვაკომ შემოსვლისთანავე მიაქცია ყურადღება, რომ არ იყო ონკანი, მაგრამ აქვე გეტყვით, რომ ერთ-ერთი გამორჩეული რაც აქ არის, ეს არის მოძრავი ონკანი, რომლის ესე მოძრაობა შეგიძლიათ. საინტერესო გადაწყვეტილებაა, შეიძლება ითქვას, იმ კუთხით, რომ ვიღაცა შეიძლება არ მოწონდეს ონკანის ვიზუალი და დამალოს და ჩაწიოს და ესე მარტივად. ცოტა ძალის ხმევით. მოსაჯდომია, ხმარება აკლია. ხო, ხმარებაში გაიწევს. რაც შეეხება სამზარეულოს ტექნიკას, Samsung-ის ტექნიკა მთლიანად გამოყენებული, ინტეგრირებულია, ორი მაცივარი აუცილებელია. აქვე გვაქვს სამ ადამიანზე განკუთვნილი სასადილო ზონა და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა ვახსენოთ, ეს არის ბერტაზონის ფირმის იტალიური გასხურა, რომელზეც პრინციპში აიწყო მთელი სამზარეულო. და ამ სამზარეულოს შემოქმედი არის ბექაური არტი, რომლის მეშვეობითაც შეიქმნა ეს სილამაზე. კონკრეტულად გასხურასაც შეეხება, საცოდაობა იქნება ადამიანმა 100%-ით რო არ აითვისოს, ეს უმაგრესი და ტექნოლოგიურად ძალიან წინ წასული გასხურა და შექმნას ის ხელოვნების ნიმუშები, რა ხელოვნების ნიმუშებიც უკვე გადმოინაცვლებს აი ამ მაგიდაზე და შენ ოჯახის წევრებს ან მეგობრებს მიაღებინებს სიამოვნებას. ჩვენ რო გადავინაცვლოთ მისაღებ ზონაში და გვერდი აუვაროთ ამ სილამაზეს და მოვიტოვოთ შემდგომისთვის. აქვე გვაქვს ჩვენ მეორე გასასვლელი უკვე იმ ზონაში, რომელიც ზონიდანაც დავიწყეთ საუბარი, რაც შეეხება დივანს, კავეს ფირმის უფრო დეკორი ფუნქციის შემსრულებელი დივანი მგონია. იმის მიუხედავად, რომ საკმაოდ მოხერხებულად ვზივარ, ვფიქრობ, საკმაოდ შესავსებია ეს სივრცე, მისაღების სივრცე და ავხსენით, რომ 65 კვადრატია თავის კიბის უჯრედთან ერთად და საინტერესო იქნება ახალი მესაკუთრე როგორ შეძლებს და როგორ გააკეთებს ამ ყველაფერს. აქვე რომ ავხსნათ კიდე დეკორი ბუხარი, რომელიც გარდა ვიზუალისა რაღაცა კუთხით სითბოსას გამოყოფს, ვერ ვიტყვი აქ ხა განცხრომას მიეცემით და წიგნის კითხვას დაიწყებთ ბუხართან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიზუალი ძალიან მაგარია, შეგიძლიათ სხვადასხვა ფერით შეცვალოთ, თუ მივაგენით, აქ სადღაც იყო ჩამრთველი, მაგრამ არა უშავს. რაც შეეხება გათბობა გაგრილების სისტემას, მიდეაა და თითქმის ყველგან, ყველა სახლში, სადაც ჩვენ გადაღება ქონია და სადაც ყოფილა გათბობა გაგრილების სისტემა, იყო მიდეა. აქედან გამომდინარე არის წამყვანი ბრენდი, ასევე იატაკქვეშა გათბობაა გაკეთებული, აქედან გამომდინარე იტალიური და ესპანური კერამოგრანიტია დაგებული, რომლის შეზენად ასევე შეგიძლიათ ჩვენ მეგობარ კომპანია ჯავკენში. აქეთ ზონაში გვაქვს დამატებით ერთი საძინებელი პირველ სართულზე, ეს სივრცე, რომელიც სივრცეზეც ვისაუბრეთ, შემოსასვლელი, ეგრეთ წოდებული მეორადი შემოსასვლელი. აქვე შეგიძლია შემოხვიდე, ჩამოკიდო შენთვის განკუთვნილი კურტკა, ფეხზე გაიხადო. აქვე გვაქვს სისტემები, სარეცხი მანქანა, ბოილერი, ტექნიკური ოთახია მარტივად რო ახსნათ. და ეს ის საძინებელია, რომელზეც ვსაუბრობთ, ეს არის 30 კვადრატზე. გაშლილი საძინებელი, თავის აგარდერობე პატარა კარადებით. აქვე გვაქვს ვიტრაჟული ფანჯრები, რომელ ვიტრაჟებზე ვსაუბრობდით და ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალებაა დღის შუქით მიიღო სიამოვნება, დილით ადამიანი როდესაც იღვიძებ, 6 კვადრატზე შესრულებული აი ესეთი პატარა სველი წერტილი, საკმაოდ ლამაზი, გემოვნების კუთხით ვფიქრობ, რომ მესაკუთრემ, რომელმაც გააკეთა ინტერიერის დიზაინი, საკმაოდ გამოირჩევა, საკმაოდ გემოვნებიანი ადამიანია, თუმცა დავამატებდი, რომ ამ სახლს ჩემი აზრით აკლია ცხოვრება, ცხოვრების სტილი, რომ ახალმა მესაკუთრემ აქ შემოიტანოს თავისი პირადი ნივთები, შემოიტანოს დეკორები, შემოიტანოს ნახატები, შეავსოს მთლიანად ეს ზონა, ხოლო ჩვენ ახლა ვფიქრობ გადავინაცვლოთ მეორე სართულზე და გაჩვენოთ საძინებლის სივრცეები, მაგრამ სანამ ზემოთ ავად, მინდა გითხრათ, აი ეს შემოქმედება, რომელიც ვფიქრობ, რომ უფრო ხელოვნების ნიმუშია ადამიანებისთვის, ეს ხელოვნების ნიმუში პირველივე ეფექტს შემოსვლისთანავე გაძლევთ, რადგან ეს ვიტრაჟი გამჭვირვალეა და აი ამ კიბის უჯრედს პირდაპირ პომპეზურად
გვთავაზობს მარმარილოთი მოპირკეთებული თავის ლენტოვანი განათებით, ულამაზესი ჭაღით, რომელიც ჭერიდან ეშვება, აერთიანებს პირველ და მეორე სართულს. მეორე სართულს რაც შეეხება, სამი საძინებელი გვაქვს. ამ სამი საძინებელიდან ყველაზე დიდი საძინებელი არის 58 კვადრატი. სანამ აი ამ საძინებელში შევიდოდეთ, მინდა გაჩვენოთ უამრავი ვიტრაჟი, რომლიდანაც იშლება ფანტასტიკური ხედი. თუმცა კონკრეტულად მეორე საძინებლიდან შეგვიძლია გავიდეთ იმ ვერანდაზე 32 კვადრატზე. ეს არის 58 კვადრატის საძინებელი, სადაც ერთიანდება სველი წერტილის და საგარდერობე სივრცეები უკვე საძინებლის ზონასთან. პირველად გვაქვს ჩვენ ესეთი დიზაინი. აი ამ გვალ საძინებელს რაც შეეხება, მე ვერ წარმომიდგენია როგორი შეიძლება იყოს. თქვენთვის მომინდა ამის შეფასება და საინტერესო იქნება ასევე იმ ადამიანების აზრი, ვისაც სახლში გაქვთ ესეთი ფორმის საძინებელი. აქ უნდა იყოს თავისთავად ტელევიზორის ზონა, იქ უნდა იყოს თქვათ მაგი და თავის კამებთან ერთად წასაკითხის სივრცე. ტექნიკურად საკმაოდ რთული იყოს შესასრულებლად, იმიტომ რომ აქვე გვაქვს ინტერნეტის ჯეკი, ჩამრთველი რევერსული განათება, რომლიდანაც შეგვიძლიათ მართოთ ეს ყველაფერი. ვიტრაჟები, რომელიც ვახსენეთ, ორივე მხარეს გადის და ეს არის ყველაზე დიდი საძინებელი და ეს საძინებელი დაიკვეხნის თბილისის ხედით და ასევე მთების მიმართულებით ხედით. 8 კვადრატზეა საგარდერობე სივრცე, რომელიც არ არის არაფრით გამოყოფილი. თავისუფლად შეგვიძლია შემოვიდეთ, ასევე გამოვიდეთ. აქვე გვაქვს საშხაპე თავის ხელსაბანებთან ერთად, საკმაოდ უცნაურად გამორჩეული სივრცე, რომელიც პირველად გვაქვს ჩვენ გადაღებაში. რა თქმა უნდა, დამოუკიდებლად არის უნიტაზისთვის განკუთვნილი ადგილი და საინტერესო იქნება, რამდენად მოსახერხებელია ესეთი სველი წერტილის აი ამ საძინებელთან ინტეგრირება. ფიქრობ, საკმაოდ საინტერესო იქნება. და ცხოვრების პროცესშიც ეს ყველაფერი უკვე გამოვლინდება. ჩვენ რო გადავინაცვლოთ დანარჩენ საძინებლებში, აქ გვაქვს 24 კვადრატი საძინებელი, რომელიც ასევე უერთდება 30 კვადრატ ვერანდას. ეს არის ის ადგილი, სათავსო სივრცე, რომელიც ვახსენეთ, სადაც შეგიძლიათ თქვენი პირადი ნივთების შენახვა და დამატებით 32 კვადრატის საძინებელი, რომელსაც ასევე თავისი სველი წერტილი აქვს. და აქვს უდიდესი და ულამაზესი ვერანდა თბილისის ხედით, რომელსაც ეხლა თქვენთან ერთად ნახავთ. კი ვამბობთ ხოლმე ხშირად, რომ მეორე სართულის ვერანდები იჩაგრებიან, როდესაც კერძო სახლი გაქვს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ვერანდა უნდა გამოიყენო ადამიანმა. ჩვენ ამ ვერანდაზე წვდომა გვაქვს უკვე ჰოლის ნაწილიდან, მეორე საძინებლიდან და ამ საძინებლიდან, საიდანაც გამოვედით. 58 კვადრატ საძინებელს აქვს თავისი პატარა აივანი, თუმცა ვიწრო აივანია და არ ვიცი რამდენად შეიძლება ვთქვათ რამეში გამოიყენო, მაგრამ თამამად რაც შეიძლება ითქვას, აი ეს ვერანდა არის ერთ-ერთი გამორჩეული, მით უმეტეს საღამოს, როდესაც ჩაბნელდება ყველაფერი და განათდება უკვე ხელოვნურად, იქნება ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ხედი, ასევე რაც ჩვენ გადაგვიღია ჩვენ გადაცემებში, თუმცა ამას უნდა დავუმატოთ 175 კვადრატი ტერასა, რომელ ტერასაზეც მე დავაკვე ახლა გადავინაცვლებთ. ეს ტერასა სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ არის მოწყობილი, მაგრამ რენდერების საშუალებით მიხვდებით. ამ ზოლში, სადაც უკვე გაყვანილია ყველანაირი კომუნიკაცია, უნდა იყოს ეგრეთ წოდებული ბარბეკიუს მეგობრებს და ოჯახის წევრებს გაუმასპინძლდე რაღაც გემრიელობებით და ეს უნდა იყოს ეგრეთ წოდებული შუა ცეცხლისთვის განკუთვნილი ადგილი, რომელიც არსად არ გვინახავს ჩვენ თემაში სამწუხაროდ, მაგრამ ვიტოვებთ კიდევ იმედს, რომ ეს ყველაფერი შესრულდება, დაგვიძახებს ახალი მფლობელი, რომც არ დაგვიძახოს, ყოველ შემთხვევაში გავლითაც მივხვდებით, როგორ შეიძლება ადამიანმა ეს ყველაფერი მოაწყოს და მიიღოს სიამოვნება ულამაზესი ხედით, როგორც მთის, ასევე თბილისის ხედით. აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორია ჯაუკენი. დაალაიქოთ უნდა ჩვენი არხი, გამოიწეროთ, ან დაალაიქოთ, ან გამოიწეროთ, რომელიც გესიამოვნებათ და დაელოდოთ უკვე შემდეგ ვიდეოებს.